ინკლუზიური თეატრი აზდაკის ბაღი სპექტაკლისთვის ემზადება. აზდაკის ბაღი სამხატვრო ხელმძღვანელი ბაჩო გაბრუაშვილი დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და დეტალებზე თავად ისაუბრებს. დილომშვიდობისა. მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ემზადებით სპექტაკლისთვის. ემზადებით. არაჩვეულებრივი სპექტაკლისთვის შერეკილები უნდა დადგათ. მოგვიყევით როგორი იყო სამუშაო პროცესი და როგორ მოხვედით აქამდე, პრემიერამდე. დიახ. კი ბატონო, მოგესალმებით, მოესალმებით თქვენს მაყურებელს, როგორ მოვედით პრემიერამდე. სამი თვეა მუშაობთ სპექტაკლზე, ნუ პიესაზე მუშაობდით და დაიწყეთ აი ახლა უკვე გახურებული რეპეტიციები გვაქვს, ხვალ გვაქვს 7 საათზე შიდა დახურული ჩვენება და შემდეგ უკვე 14 იანვარს გეგმავთ დიდ პრემიერას მოკლედ. მუშაობის პროცესი საკმაოდ ნაყოფიერი, ფანტასტიკური იყო. შემადგენლობა არის, ანუ ნახევარი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, ნახევარი პროფესიონალი ფეისი მსახიობები, მოკლედ ესეთი ამბავია და შერეკილები რატომ, არ ვიცი რატომ, უბრალოდ მოგვინდა რეზო გაბრიაძის წინა წელს გარდაიცვალა, მოგეხსენებათ, დიდი ქართველი რეჟისორი, დრამატურგი, რა ვიცი, ხელოვანი რეზო გაბრიაძე და რაღაცა მოგვინდა, რომ მისთვის მიგვეძღვნა სპექტაკლი და აი აქედან შერეკილები დავიწყეთ და მოკლედ ნახოთ, მე მგონი ძალიან საინტერესო და კარგი რამე გველოდება, ნახოთ. ზოგადად სპექტაკლი, ისევე როგორც ფილმი, გაჯერებულია იუმორით. საინტერესოა თქვენ მსახიობებზე რომ მოგვიყვეთ. აი, რამდენად საინტერესო იყო მათთვის მუშაობის პროცესი? იცით რა არის, როცა შერეკილებზე დავიწყე ფიქრი, ნუ თან ახლა ფილმს არ უნდა გავდეს რა, თან რაღაცა უნდა ფილმსაც მოეფერო, თან უნდა იყოს არ უნდა გავდეს და თან ყველაფერს და მოკლედ საკმაოდ გამიჭირდა ხერხის მოძებნა. თუმცა ხა მოვიფიქრეთ, რაღამ გაბრიაძე, რაღამ თოჯინებიც ყავს სპექტაკლში, მოკლედ თოჯინებიც არიან და დანარჩენი ჟანრი თვითონ არის, მოდი ვიტყვი, მაინც კლოუნადაა, მოკლედ ყველანი, ვინც თამაშობს სპექტაკლში, არიან კლოუნები. და აი კლოუნების გაკეთებული შერეკილებია, მოკლედ, და კარგი იმასაც ვიტყვი, მოკლედ ამბავი ესეთია, რომ თოჯინები ახმოვანებენ ფილმს თოჯინურ ენაზე თოჯინებისთვის გასაგებად. ოღონდ თამაშობენ ადამიანები ამ ფილმში და მოკლედ თოჯინებმა გადაიღეს ფილმი ადამიანებით და მოკლედ მე ახმოვანებენ და ეს ამბავია, მეც აღარ მოყვები. ეს არის ახალი და ძალიან მაგარი რამ, თუმცა კიდევ ერთი ახალი და ძალიან ძალიან მაგარი არის ის, რომ უკვე მეორედ მოკეცა თქვენ შესაძლებლობა ის რომ ამ სპექტაკლში ათამაშოთ შშმ მარიონეტი თოჯინები. ეს არის არაჩვეულებრივი იდეა და ეს არის თქვენი იდეა, ხო, როგორც ახლა გავიგე და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ საოცარი ამბავია. მოგვიყევით ამ სიახლის შესახებ. ზოგადად როგორ მოგივიდათ ეს იდეა, რომ შეგექმნათ შშმ მარიონეტი თოჯინები? ეძით რა არის, ანუ ხანდახან ადამიანი რო სასოწარკვეთას რომ მიეცემი, რომ ნუ არ გვეშველება არაფერი ამ სეგმენტს, მაინც არ შეხედავს არც სახელმწიფო, არც საზოგადოება, როგორ თქვა, რესურს და არა ტვირთსა რა. ანუ უნდა შევხედოთ ჩვენ რაღაცნაირად, რომ ამ ადამიანებს აქვთ რესურსი, არ უნდა თქვენი პენსია, მუშაობენ ფანტასტიკურად და მოკლედ რა გავაკეთო, რომ საზოგადოებისთვის ეს იყოს ისე, და მოვიფიქრეთ ისეთი რაღაც, მოდი იცი რა ფიქრობდით და ბავშვიდან უნდა დაიწყო რაღაც ადამიანს გადაკეთება, თორე ხო მე ვერ გადამაკეთებ რა და ხო და აი ბავშვისთვის მოვიფიქრე, რომ მოდი თოჯინები მოვიფიქროთ, შეზღუდული შესაძლებლობის თოჯინები მოვიფიქროთ, რომელთაც ითამაშებენ 2 წლიდან 3 წლიდან და რო გაიზრდებიან მერე და მერე, ну, агар ექნებათ ის განცდა, რომ ვაიმე ან გვერდია უარონ, ან ვაიმე როგორია, ან ის არ ნათამაშები აქვს და უკვე შინაგანად ბავშვობიდან იცნობს ამ პიროვნებას, არა შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანს, ამა თუ იმ სხვადასხვა შეზღუდვის შესაძლებლობების მქონე პიროვნებებს. ხო და აი აქედან გამომდინარე, რომ ახლა კი გავაკეთოთ ეს თოჯინები, კარგია, მაგრამ ხო გვინდა რაღაც თანხა და აი აქედან გამომდინარე სპექტაკლისთვის კულტურის სამინისტრომ დაგვაფინანსა და სპექტაკლში ჩავსვით, მოვიფიქრეთ, რომ მე ეს თოჯინები გვეჩვენებინა დონორებისთვის, მოკლედ ესეთი ცოტა რაღაცა ხაზები გავაკეთეთ და გამოვიდა ფანტასტიკური რამე, მოკლედ ყავს ეწლის მომხარებელი თოჯინა, ყავს დაუნის სინდრომის მქონე თოჯინა, ხედავთ კადრში და ესე
სასახლე მხოლოდ საქართველოსთვის არ არის, ხო? იცით რა არის? არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე თოჯინები, ასე ბარბი მას გააკეთა კოხლეარული იმპლანტით იყო ეს თოჯინა, მაგრამ აი ესე მასშტაბურად რომ შეზღუდული შესაძლებლობის თოჯინები მე მაგალითად არ მინახავს, არ ვიცი და საქართველოსთვის არ არის რასაკვირველია. ესე თეატრალურ საზოგადოებაში ინტეგრირებული ყოველ შემთხვევაში არ საყოფილია, ეს არის პირველი საქართველოსის და პირველი მსოფლიოში. კი ბატონო, კი ბატონო. და ფინანსური მხარდაჭერაც იმხელა არ გაქვს. რა საკვირველია, ჩვენ ვართ იმ გრანტიდან, გრანტზე 6 წელია ვარსებობთ თეატრი და ვართ აი გრანტებზე და ეს ბოლო 3 წელია კულტურის სამინისტრო ძალიან გწყალობს და ყოველ შემთხვევაში აი პანდემიის პერიოდშიც კი ჩვენ ტელესპექტაკლი გადავიღეთ და მუშაობდით და ანუ რეალურად არ გავჩერებული ვართ. კი ქონდა ჩაკეტვები რაღაც ლოკდაუნის დროს, მაგრამ მაინც ქონდა სამუშაო და ამისთვის რა ვიცი ძალიან დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს რომ ის რა არის ნდობა როცა გაქვს უკვე კარგია და რა ვიცი ნახოთ რა ნდობას მხარდაჭერა რომ მოყვება ის კიდევ უფრო კარგია. საქართველოს თეატრალური საზოგადოება რამდენად გიდგა თქვენ? საქართველოს თეატრალური საზოგადოება აი 3 წელია უკვე მანდვართ ჩვენ შენობის გარეშე ვართ და ბატონმა გოგი გეგეჭკორმა აბსოლუტურად უსასყიდლოდ მიგვიღო შეგვიკედლა და იქ გვაქვს ჩვენ სარეპეტიციო დარბაზიც, დარბაზიც და იქ მუშაობთ ჯერჯერობით მანამ სანამ ჩვენ თუკი რა ვიცი წყალობედმა სანამ ჩვენი შენობა გვექნება მოკლედ ჯერჯერობით აქ ვართ. ნახოთ მერე რა იქნება. მე აუცილებლად იქნება საკუთარი სივრცე, ძალიან დიდი იმედი გქონდა. მოგყევით ზოგადად აზდაკის ბაღის სხვა სპექტაკლების შესახებ? კი ბატონო, მე აუცილებლად მინდა ვთქვა მეთოჯინეზე. მინც შესანიშნავი თოჯინები გავიკეთა ეს ნინო ნამჭეიშვილი ჩვენი თეატრის მეგობარი მხატვარი ამ სპექტაკლისაც 6 წელია აზდაკის ბაღი არსებობს ინტეგრირებული დასია ნახევარი კიდევ მეორე ფარის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანი ნახევარი არის პროფესიონალი მსახიობი. მოკლედ ერთად მუშაობთ და თეატრი რა არის? თეატრი არის სანახაობა, სანახაობის შექმნა კიდე შე თუ რაღაცა გიჭირს და გინდა თეატრი გიყვარს შექმნი ყველასგან. ასე რომ რა ვიცი სცენარი ტყელი მდგომარეობა რაც გინდა ზემოდან დადე. ამიტომ სანახაობას ახლა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანით შექმნი თუ რა ვიცი არა შეზღუდული ტიპური განვითარებით მაგას ალბათ დიდი მნიშვნელობა არ აქვს. როგორც ტიპური თამაშობს, არანაკლებ თამაშობს შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანი თუ კი მას რასაკვირველია ეს ინდივიდუალურია, ვიღაც აქვს ამის ნიჭი, ვიღაც არა აქვს, როგორც ხო რა თქმა უნდა ამას მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობა არ განსაზღვრავს. დიახ, რასაკვირველია. მე არ მაქვს ნიჭი, მაგრამ რასაკვირველია. ვერ ვითამაშებ ვერაფერს. რაც შეეხება ხვალინდელ ამბავს, ხვალინდელ ამბავს, რა ვიცი, ძალიან ვღელავთ, ნერვიულობთ, საიტნოტი გვაქვს. რამდენი მსახიობი მონაწილეობს ხვალინდელ სპექტაკლში? 20 მსახიობი, 21 მსახიობი მონაწილეობს. აქედან არის 4 თოჯი და დანარჩენი 17 მსახიობი. მოკლედ მთლიანად სპექტაკლი მიდის როგორც მუნჯი ფილმი გახსოვთ ალბათ, ხო? სინემატოგრაფიული მიერა ჩარლი ჩაპლინი, ხო, ვიცით მუნჯი ფილმი. აი კი, აი ეს სტრუქტურა მთლიანად ეს ფაბულა და რაღაცა საინტერესო უნდა იყოს წესით რა, რა ვიცი და მუშაობთ, მივდივართ ნელ-ნელა. წინ პრინციპში ლოგიკურია ყველაფერი, ახლა რაღაც დაარსე თეატრი და არ იქა დაგაფინანსეს და კარგი ბიჭი არა არაფერი. ლოგიკურად მივდივართ, ხან გვიჭის, ხან გვცივა, ხან გშია, როგორც არის. როგორც იწყება ხოლმე თეატრის ისტორია, თქვენ სულ ისევე იწყებთ. თქვენ ასევე გაქვთ თეატრალური სკოლა სტუდია. საინტერესოა, რას ასწავლით, როგორ ასწავლით და როგორ ხდება მერე ამ ადამიანების თეატრში ინტეგრირება? დიახ. იმან რომ რაღაცა მოთხოვნა გაჩნდა რომ აი ჩვენს გვინდა მოვიდეთ თეატრში, ჩვენს გვინდა მოვიდეთ. ეს ადამიანები 6 წელია უკვე მუშაობენ, აზროვნებენ თეატრალურად, იციან სცენა. ახალი რომ მოვიდეს, ხო, მე უცებ ვერც სპექტაკლში შევიყვანა, არც არის სწორი რომ ახლა მიდი და შენ ეგრევე სპექტაკლში შეაგდო ვიღაცა და ამიტომ ამან მიგვიყვანა იქამდე რომ გაგკეთებინა სკოლა სტუდია. აი სკოლა სტუდია უფრო თერაპიული დატვირთვა დატვირთვა აქვს, აქ არის მუსიკა თერაპია, ინკლუზიური ცეკვა, დრამა თერაპია. დრამა თერაპია საქართველოში ახალი ხილია, ეს მოიფიქრა ბრაზილიელმა კინორეჟისორმა და მერე ფსიქოთერაპევტი გახდა აგუსტო ბოალი იყო ესეთი. მას და ანუ შერწყა თეატრი და ფსიქოთერაპია ერთმანეთს.
დაუკავშირა და ფანტასტიკური რამე გამოვიდა ამაზე. ცლად შეგვიძლია ვისაუბროთ, თუმცა ამე ეს ეთერი არ გვეყოფა ალბათ. და მე რაღაცნაირად საქართველოში შემოვიდა ესეთ საშა ჩერნომხინია, მისი შეგირდი ერთადერთი ვინც დარჩა. მასთან მე ტრენინგები მქონდა და ანუ მე დაწყებული მქონდა ეს საქმე. მაგრამ ეს ჩემი თქონდა მოფიქრებული, მე არც ბოალის ამბავი ვიცოდი, არც საშას ამბავი ვიცოდი და მე რაღაც საქართველოში მოხდა ტრენინგი ჩაატარა და მე რო გავცვალეთ, გამოცვალეთ თეატრში საპატიჟე რაღაცა, ნუ ეს შენ ჩეკმენიო რა, ესეთი რაღაც მითხრა და რა ვიცი, ესეთი ამბავი გვაქვს ჩვენთან სტუდიაში და მე უკვე რო იზრდება ბავშვი, გაიზრდება, გადაიზრდება, ხო ისწავლეს ამ მუსიკათერაპიას, ანუ მოვა, მოდი ვიხმარ ამ ჟარგონს, აზრზე მოვა სასცენოდ, ხო მე უკვე ინტეგრირდება თეატრში, ასე კურველია და ანუ მომავალი თაობის ამბავი გვაქვს, რომ ჩვენს მასალა გვაქვს, მოკლედ მიდის საკმარის ცოდნას აგროვებენ, რო უკვე თეატრში მოვიდნენ. იცით რა მინდოდა მეკითხა? ერთია, როდესაც მსახიობები არიან შეშმო პირები და მათთვის ეს ახალია თეატრი, მაგრამ მეორეა რეჟისორები, სამხატვრო ხელმძღვანელები, ადამიანები, რომლებიც სპექტაკლებს ქმნიან, მათთვისაც ხომ ახალი იყო ეს ინტეგრირებული თეატრი, არა? მათთვისაც ხომ ძალიან დიდი გამოწვევა იყო და არც ისე მარტივი ალბათ. დასაკვირველი, აი ეს ძალიან კარგი თემაა. ნახეთ, ვინც ახალი მოდის, ეხლა ჩვენ რაღაცნაირად უკვე შევეჩვიეთ და ასე შევდექით, ხო, მაგრამ თუ კი ვინმე ახალი მსახიობი მოვიწვიეთ ტიპური, არა, და ნუ რაღაცა, აი მაგალითად არის ძალიან ქორეოგრაფია მხატვარი, ვინც ახალი მოდის დასში, თავიდან პირველი დღე რაღაც კი ყველას ყველა უყვარს განა არა, მაგრამ რატომღაც გვეცოდება, რატომღაც ვისტრესებით, რატომღაც ვაიმე არ შემიძლია, გუშინ არ მეძინა, ფრაზები ხდება ესეთი რაღაცები და აი ამას როგორმე უნდა აი თუნდაც ამ თოჯინებით ბავშვობიდან გადავაჩვიოთ, უცხო პლანეტელები არ არიან და აი ეს ახქმა გვაქვს რატომღაც, რომ ჩვენ დახმარება სჭირდებათ. ხო, ჩვენ არ ვართ. აი ეს გვაქვს. ჩვენ არ ვართ. ის მათ თავიანთი პრობლემები აქვს. აი და საერთო მდგომარეობა ჩვენ თუ ერთად მივალთ არა იმ ჯრამდე, რომელიც ასატანი გვაქვს. ყველა განურჩევლად რა ვიცი, ერისა და ასე შემდეგ ვიცით ეს ფრაზები. თუ მივალთ იმ ჯრამდე, მე ყველაფერი კარგად იქნება, მე მგონია, რა ვიცი. სინთეზური მეთოდოლოგიის შესახებ მინდა რომ გკითხოთ, რომელიც ასევე ახალია და ემზადებით. მოგვიწევით. ბატონო, აი ისე და ისე კულტურის სამინისტროს ამბავია, მანამდე ჩვენ გავაკეთეთ ესეთი პროექტი USAID-ის დახმარებით, გავაკეთეთ მაღალმთიან რეგიონებში 60 შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვს ჩაუტარეთ ონლაინ თერაპია ამ პანდემიის პერიოდში. თან გადავამზადეთ 5-5 ადამიანი დრამატერაპიაში, მუსიკათერაპიაში, ინკლუზიურ ცეკვაში, რომლებიც ჩვენ რო გამოვეცლებით, მე ამ მაღალმთაში დარჩებიან და იმუშავებენ ისევ ამ ბავშვებთან. და ანუ რეალურად წდომა ხო თბილისში ჭირს სერვისები ძალიან, მეთუმეტეს სახელოვნებო სერვისები და ნუ თაში რა იქნება მოგეხსენებათ. თუმცა ძალიან კარგი რაღაცებიც დაგხვდა ამაზე მე ცალკე. აი ამ პროექტმა მიგვიყვანა იდეამდე, რომ ნუ კი, კარგია დრამატერაპიაც, მუსიკათერაპიაც, ინკლუზიური ცეკვა, ცალსახად მუშაობს, ცალსახად თერაპია, ცალსახად კარგია შევთანხმდით, მაგრამ ნუ თაკომ ჩვენმა კომპოზიტორმა მოიფიქრა ესეთი რაღაცა, რომ ჯორდანიამ ჩვენმა აი მუსიკათერაპია პევტმა გადასარევმა გოგონ მოიფიქრა ესეთი რაღაცა. აი სამივე ერთად რომ დავეცეთო, რა იქნება, ნეტავო და დაეცით სამივე. და დავეცით, შევქმენით ეს ლაბორატორია, სინთეზი დავარქვით, შევიტანეთ პროექტი კულტურის სამინისტროში, რომელიც დაფინანსდა კიდევაც და ახლა ვმუშაობთ სავარჯიშოებზე, სინთეზურ სავარჯიშოებზე. თეატრი, მუსიკა და ცეკვა ერთად უნდა დავეცეთ, მოკლედ და მაგალითად. თქვენ ახსენეთ, რომ მაღალმთიან რეგიონებში ყავით და დატოვეთ იქ თქვენი საქმის გამგრძელებლები. სახელმძღვანელო ხელოვნება ინტეგრაციისთვის, ასეთი სახელმძღვანელო გამოიცა, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ზოგადად სახელმძღვანელოს არსებობა, იმიტომ რომ ერთია, როდესაც ერთჯერადი ტრენინგი ტარდება, ერთჯერადად გადამზადება ხდება რომელიმე სპეციალისტის და მეორეა, როცა არსებობს სახელმძღვანელო, რომლის მიხედვითაც ნებისმიერ მცოდნე და დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია რომ საქმე გააგრძელოს, ხო? რამდენად მნიშვნელოვანი იყო ამ სახელმძღვანელოს შექმნა და რამდენად ფართო მასები მოიცვა მან იმისთვის, რომ შედეგი დადოს? გეტყვით.
რამდენადაც მნიშვნელოვანია ადამიანმა დაიჯეროს, რომ თვითონაც შეუძლია გახდეს პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი. აი ზუსტად ეს ამბავია ამ სახელმწიფოს ამბავით. რეალურად ადამიანებს არ ჯერა, რომ რატომ უნდა იყოს შეშმო ადამიანისთვის სახელმძღვანელო, ხო? ან კარგი რა კაცო რა დროს ამის თეატრი, ან რა უნდა იმღეროს, ან რა უნდა იცეკოს, ან. მშობლებსაც გონიათ, მშობლებიც ეგ ამბავია, ხო? შეზღუდული შესაძლებლობა რა არის, ნუ დაინახეს რაღაც განსხვავება, ჩაიქნიეს ხელი, არატარეს ბაღში, არატარეს სკოლაში, არატარეს მეზობელთან არ გაიყვანეს, იქ რაღაცა ამ ცხვარზე არ წაიყვანეს ქვედა მეზობელთან და ასე შემდეგ. ვერ ინტეგრირდა, ხო? მან ვერც მუსიკა მოისმინა სკოლაში ზეიმზე, ვერც ბავშვი გავიდა ზეიმზე, ანუ არც უცეკვია, არც უმღერია, არც. და აი დავიწყეთ ჩვენ, ნუ სახელმძღვანელო არსებობს და მიხვდა მშობელი, რომ მოდება აი ამ სავარჯიშოს გავაკეთებინებ ამბობს. ნუ მიხვდა მშობელიც, რომ აი ამ სავარჯიშოთი, ვა, ჩემო შვილო, იმღერა კიდეც, იცეკვა კიდეც. ეს ბოდიში გაწყვეტნებთ, ეს სახელმძღვანელო მშობლებისთვისაც არის და არა მხოლოდ პედაგოგებისთვის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არ ვიცოდი. მშობლისთვის თუ მასთან მომუშავე პირისთვის თუ ვინც მასთან არის, მეორე ადამიანი, მისი მეორე ადამიანი, სკოლის მასწავლებლისთვის არ აქვს მნიშვნელობა. სახელმძღვანელო არის მასთან მომუშავე ნებისმიერი ადამიანისთვის. სახელმძღვანელოს ერთვის ვიდეო საჩვენებელი გაკვეთილები, ანუ პრაქტიკაში გაკეთებული ის, რაც არის, ანუ QR-კოდით ჩვეულებრივად გადადიხარ იმს, რაც თქვათ ლიტერატურულად გაეცანი სავარჯიშოს, მე რა QR-კოდით გადადიხარ ეს უკვე პრაქტიკულ საჩვენებელ ვიდეო გაკვეთილზე, რომელიც გაჩვენებს პრაქტიკაში როგორ მუშაობს ესა თუ ის სავარჯიშო. 15-15 სავარჯიშო ამ სახელმძღვანელო ში შექმნილი, თუმცა რაღაცნაირად გაჩერებას არ ვაპირებთ და ვფიქრობთ, რომ ეს სავარჯიშოები გავზარდოთ. ეს არის ძალიან საწყისი, საბაზისო, ესეთი ფრთხილი სავარჯიშოები, რომლითაც ალბათ ყველას შეძლებს, რომ დაკავდეს შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანთან ამ სავარჯიშოებით. და აი ახლა ვფიქრობთ უფრო განვითარებაზე, განსაკუთრებით. მე რაღაცები მოვისმინე უკვე სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით, თუნდაც დღეს ახლა ჩვენი საუბრის დროს, თუმცა მაინც მინდა რომ ჩვენს ტელემაყურებელს ვუთხრათ კიდევ გარდა სპექტაკლისა, რა გველოდება უახლოეს მომავალში, რა სიურპრიზებს უნდა ველოდოთ აზდაკის ბაღისგან, რომელიც კიდევ ერთხელ გვიმტკიცებს, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. კი ბატონო, იცით რა არის, რეალურად კიდევ ახსენებ რა ამბავს, რომ ალბათ მე სახლე მინდა მეთქი, სადაც ვიცხოვრებ ამ ადამიანებთან ერთად, იმიტომ რომ ამოუწურავია მათი შესაძლებლობები. არ ვიცი რამდენად არ არსებობს შეზღუდული შესაძლებლობები, არსებობს შეზღუდული შესაძლებლობები, მაგრამ მათთან ერთად რომ სანახაობას ვქმნით, მე ასეთი სანახაობა არც ერთ თეატრში არ მინახავს, არც ერთ ტელეეკრანზე არ მინახავს. მათთან ერთად რო სიამოვნებას ვიღებთ მუშაობით, ასეთი გემრიელი მე არაფერი მინახავს. შესაბამისად, არ ვიცი, არ ვიცი სიურპრიზი რა იქნება, სიურპრიზი, არ ვიცი, თეატრი გვინდა რომ გქონდეს და ალბათ გვექნება და სიურპრიზი ის იქნება, რომ ალბათ ყველას ვაჩვენებთ, რომ ჩვენ შეგვიძლია, ჩვენ თამაშობთ და ჩვენ მაინც ვითამაშებთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას ვუსურებ აზდაკის ბაღს და ჩვენი სტუდია და ტელევიზია ყოველთვის მზად არის და ყოველთვის დიდი სიამოვნებით უმასპინძლებს თქვენს სიახლეებს. მოკითხვა ყველა მსახიობს, ყველას წარმატებული ხვალინდელი პრემიერა მინდა ვუსურო და დაგემშვიდობებით, მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ინკლუზიური თეატრის აზდაკის ბაღის სამხატვრო ხელმძღვანელი ბაჩო გაბუაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.